Il y a un match de იმერეთის 12-ვე მერმა, 12-ვე საკრებულოს თავმჯდომარემ მივიღეთ გადაწყვეტილება დახმარებოდეთ ჭუბერს მაშინ, როდესაც მათ ყველაზე მეტად სჭირდება ჩვენი დახმარება. რამოდენიმე დღის წინ ჩვენ ყავდა გამგზავრული ახალგაზრდები იმერეთიდან, რომლებიც მონაწილეობას ღებულობდნენ გაწმენდით სამუშაოებში. დღეს ჩამოვიტანეთ პროდუქტი და მედიკამენტები, რომელიც სჭირდებოდა მოსახლეობას. სახელმწიფო და ცენტრალური ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისას, რომ ჭუბერი რაც შეიძლება მალე დაუბრუნდეს ცხოვრების ჩვეულ რიტმს. ამ დახმარებისთვის დიდი, დიდი მადლობა სულყელას. აი, რაც შეძლებს და გვარად გვეხმარებით ყოველნაირად. დღეს აი აქ გუბერნატორიც, ნუ ყველა აქ იყავით და ძალიან დიდ მადლობას იმსახურებთ ჩვენგან. ყველა, რა ვიცი, დიდი დიდი მადლობა ყველა. იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციასთან ერთად მოაწყვეთ ჰუმანიტარული აქცია, ჩამოვედით ჭუბერში, რათა ჩვენი თანადგომა გამოგვეხატა ჩვენი თანამოქალაქეებისთვის. ერთადგომა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ ვაფიქსირებთ, რომ მზადა ვართ ყოველთვის საქართველოში ჩვენს თანამემამულეებს დაუდგეთ გვერდით და გამოხატოთ მათდამი გვერდით დგომა.